Ახლა პირდაპირ ეთერში უნდა შემოგვერთდეს ანა ნაცრიშვილი, დეპუტატი პარტია ლელოდან. Მასთან ერთად დავიწყოთ საუბარი და შემდეგ თქვენ ისევ დაგიბრუნდებით. Გამარჯობა, ქალბატონო ანა, და მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. Ქალბატონო ანა, აი, როდესაც ამ კანონ პროექტზე არის საუბარი, ყველა აკეთებს ასეთ განცხადებას, რომ ახლა გაჩუმების დრო არ არის და ყველა უნდა მოიღოს ხმა და ყველა უნდა გამოვიდეს ქუჩაში, რომ მხოლოდ პოლიტიკურად აქტიურ ადამიანებს კი არ ეხება, არამედ საქართველოს ყველა მოქალაქეს ეხება. Რომ აუხსნათ მაყურებელს, თუ იქნება კანონ პროექტი მიღებული, რას ნიშნავს ეს ყველაფერი ქვეყნისთვის და რას მოუტანს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს? Sagam și dobis mi-e salam bitcoin smak urabels, mi-e salam bitcoin scolec în studia și da, asta văd cu ani etiris mișu abit, mi-e mi-e salam cu politicul timar, nica guara mi-e. Dar ți-o nebuli ora cu urabs. Diah, es canoni araris, ești ce ulebrivi canoni, romeliți, romeli me saham tipo ce ulebrivi ara, oțnebis, felisupleba și ce uleba gadacțe uli canoni, romeli cert, romeli me concretul saham tipo instituția sa. Calbutonul anat, cu ani cadri gaitișa, icneb gaz, orotta, da, gubrundit, da, Kiki, da, brunit, da, ganacțe. Arăli, sa se ticanoni, romeli, sam, holod, mosmene, bis, problema se heban, holod, sa hodam, sol, sa sustep, sam, holod, erunul bank, urcăvse să zircul, rad stavi stava, da, se tic anone bi guina, ha, ce nu ține bishel și însă s-a martlos anone bi, romelic, zalier problemuri, magram, șirat sa zogadeba s-ar ce boda gangstaro, nu ahla es ragața s-a dat sfagan da aziane, s-a imestat ce mam de es armova. Tunța Israela peri, protaganul oba și rigit mă cala captan, mi vida, da imit o vart ahla, ic s-a dat suart. Magram, ahla es canoni aris totaluri თავისი არსით, იმიტომ რომ ფაქტიურად არ დარჩება საზოგადოებრივი სფერო, რომელსაც ამ კანონის შედეგები ძალიან მძიმე, ძალიან მატერიალურ, ძალიან გრძნებად დარტყმას არ მიაღებს. Პირველი, ამ კანონის მიღება საქართველოს სახელმწიფოს მხრიდან იქნება პოლიტიკური განაცხადი, რომ ის მტრად აღიქვამს დასავლურ სამყაროს, ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებს და მეგობრებს, ქვეყნებს და ორგანიზაციებს, რომლებზეც დგას გადაჭარბების გარეშე ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი, ტერიტორიული მთლიანობის დარღვევა და ოკუპაცია, რაც არის რუსეთის ნახელავი, ამის არაღიარება აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთისა და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის დაცვა დღეს დგას დასავლეთის მხარდაჭერაზე. Ai am da saulet ca ugzavnis, ca fi ugzavnis, cu ecana politic ugzavnis, rocven da saulet ca cu cam drad. Esa are catastrofa. A care roce ce nu s-au vrut cu ecana? Ga, ke, tips, ca n-ați hat roman, șeit svala, sagareo politicului, orgeo politicului orientării. Ეს არის ძალიან მძიმე და დამაზიანებელი. Yeah, აი, ერთიც არის, ხომ? აი, ისინი არ ებრძვიან და არაფერს არ ამბობენ რუსულ აგენტურაზე და ასე შემდეგ და მხოლოდ და მხოლოდ დასავლეთში ეძებენ აი ამ აგენტებს. აი, ეს რაც რას ნიშნავს? Ნიშნავს, როდესაც მტერი, ანუ, ნახეთ, აი, ჩვეულებრივ სიტუაციაზე რო აღმოთ, აი, ადამიანს, აი, ჩვეულებრივ ადამიანს, ოჯახს, რო აერიოს ერთმანეთში მტერი და მოყვარე, ხო? Აი, როგორ აღიქვამს იმას მე სამეზობლო? Ანუ, ვინც ცემს, ტყებს, აუპატიურებს, ქონებას ართმევს, სახკარს უწვავს იმას, რომ გაუშალოს კურმარილი და ვინც ეხმარებოდა ამ მოძალადის წინააღმდეგ იმის, რომ აგინოს, ლანძღოს და კარი მიუჯახუროს. Აი, ნორმალურად ხო ამას ადამიანურ გარემოში არ აღვიქვავთ? ასე იქნება სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებშიც, ხო? Რომ იტყვიან, რომ ეს ქვეყანა აღარ არის ნორმალური, მას მტერი და მოყვარე, შავი და თეთრი, სიკეთე და ბოროტება ერთმანეთში აერია. Ეს ძალიან საშიშია საქართველოსთვის უსაფრთხოების თვალსაზრისით, იმიტომ რომ თუ რამეზე დგას ახლა მართლა ვინმე სხვა გონია, რომ ღარიბაშვილის და კობახიძის ეშინია რუსეთს. Თუ რამეზე დგას 2008 წელსაც ეს იყო და დღეს რამეზე თუ დგას საქართველოს უსაფრთხოება და თუ ვინმე ზრუნავს ჩვენს უსაფრთხოებაზე, კეთილდღეობაზე, უსაფრთხოების ალიანსებში, საქართველოს გაწევრიანებაზე, ეს არის დასავლეთი. Ამიტომ აი ეს კანონი, როგორც პოლიტიკური განაცხადი, იქნება კატასტროფა საქართველოსთვის, მათ შორის უსაფრთხოების კუთხით. ეხლა გავაგრძელოთ მოქალაქეებისთვის რა იქნება. ეს კანონი ამბობს, რომ
ნებისმიერი დასავლური ფული დახმარება გრანტი რომელიც შემოდის და ეს გრანტები ნაწილდება საქართველოში უამრავ სექტორში. Მე სრული პასუხისმგებლობით გეუბნები. Მხოლოდ არ მიდის არასამთავრობო ორგანიზაციებთან, არამედ მიდის კონკრეტულ ადამიანებთან, ხო? Iați pro organizații zovam, bob zilita, tak zilita, ta asociere va teba im sector, dar omel zilita, da televizor și ceas, da gasa gebira, tot ceas, u proșira, te zvoci toki organizații, magra mami, smir, maris, uam rau. Services mi-am zis de pe organizație, rogor țar, pau și ue bistui, s-a sit tot scos service, și ați rudul și ați zleu tot zala do bism scorpule bistui, handa zmule bistui. Schiata schiata sa medicina sa ciro viscone adamiane viscui servicii smim ca deble. Vela zamas, da e ca teba si sa trebuie varo in funcționos. Amas mogoba, dalien mnișnovani proiect epic kerdo sector și me șef hodri varat hobit. Meți armis, romlepsați actul țire de sașoală biznesi, te-ai să arăt zalien mișoani pe nas, a cartoș, s-a înțuhat o dară ris zalien didi, u pro didi unda i host, mă gram tu e să sașoală pe nari șecni litres, te-ai meți arme nebi arian, da sunt cumul oben, da sacut a rogea hepsina ha ben, mezoblepsa sa cme ben tem sa zliere ben, ai rogea ziot velgan. Mat es patar-patar a biznesei, bispehse, dar ne-am bășetres, uchouri dahmare, bitak mi-a rulis pop holot pus, oila zem nișnala, am vrea să-ți arăt nișnala, am tutor mi-a arme, bitak holot usaris, sodna, da sa vlurma instituție, ma chvens, halts, mistat, sodna, rogor aacos, rogor ganavitaros biznes, rogor gavidos, rogor gavides bazrepse. Ეს არის ძალიან სერიოზული ინფრასტრუქტურა. Ამასაც ჩეხავენ, ამასაც უთხოვენ. შემდეგ ეს პირდაპირ სიგნალი უცხოელი დასავლელი ინვესტორებისთვის, რომ ამ ქვეყანაში შესვლა სახიფათოა. ეს ნიშნავს, რომ ამ ქვეყანაში დაიკარგება ათასობით სამუშაო ადგილი. ჯერ ისედაც უმუშევრობას არ წალეკილი ქვეყანა და ეხა წარმოიდგინეთ. Ათასობით სამუშაო ადგილის დაკარგვა რას ნიშნავს. Და ამიტომაც, ქალბატონო, რისკის გარეშე, აი Absolutorat aravina gari kneba, vinc trundați imi, ehla, ana sau grăuda, mesmodarat, mesmodarat, tenderebi, ești corupții uligare, gebebi, ahla, amis, gamoč hrekwa maintari, și s-a zlebeli. Gamoč hrekwa ta gari kneba, și s-a zlebeli. Čabnel de bașe, mi le-a ghit. Rad, cu un muhe, uite, ahla, honum, ești hvila, da mi este tik mișeheba, mačori, sunt tel sa cartolo șeheba, da, ari kneba, concret, ule, ați scupe, bis mi martro, magarte, ragat colo, da, ara sam tau robo șeho, romeli mesta, se șemde. Rad, cu un ristu sem za de bahla, bidina Ivanișului, bidina Ivanișului scundi, dar atum, a bidine naiam nabice, ești ari suara, șegneburic, za saimisotrom, cu anam vermi, o să euro ca și riscanța europei status. Პირველ რიგში ნინო აი არანაირ ლოგიკაში არ ჯდება რომ ხელისუფლებას უნდოდეს კანდიდატის სტატუსი და ამ ტიპის კანონს დაუჭიროს მხარი. არანაირ ლოგიკაში არ ჯდება ზუსტად იმ დღეს, როდესაც ესე იგი ორში, ხო, ორში ეს კანონი ხელებოდა დილით პარლამენტში სტუმრად იყო ჩამოსული ნატოს დელეგაცია. Romel am delegația este cea care trebuie să-mi scoate bătăi, dar este timp tăuari examinului am delegației, spiruelii examinului, romel trebuie atunci transportul de servicii aromat genet, parlamentare, psihorom, ma tu trebuie să-ți spun că am de statut și gândi da vim să cură pe tăi media, mi-e greu, dar trebuie să-ți spun că veni survili mi-e greu, am de statut și da e scanon, iert mă netă, n-ar tau steba. Da e sună gai, vrut. E să-i codzali în ria examinului. Ești da pe textit în atunci. Da, ești hol de știa, hol ce n-a fost oameni gravi să arate și orice gata. Am tot. Ma zust a dat zali în cargadițian, ro es, am canonis gan hilvat schiu, că dure să dăm azia nebelia, dar mireba, Geopolitikuri datvirto. Amde mama ze ipikron, ese shti,
ის რჩევა მე უწრფელად არ მინდა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან სხვადასხვა მხარეს ვართ და ოპონენტები ვართ და არ ვიცი ძალიან ცოტა რამ შეიძლება გქონდეს საერთო. Გულწრფელად არ მინდა ვნახო ადამიანების ისეთი განადგურება, რაც იქნება უამრავი ქართული ოსების წარმომადგენლის მხრიდან თითის დაჭერა მწვანეზე, იმიტომ რომ ეს ადამიანები ზუსტად მოდიან. Დასავლურ უნივერსიტეტებში აქვს ბევრს ნასწავლი, დასავლურ ორგანიზაციებთან აქვთ კარიერა გაკეთებული და მათ ზუსტად იციან რა რისთვის წირავენ ამ ქვეყანას ფლავსი კანონის მიღებით. ეხლა ორშაბათს მძიმე დღეს ველოდები, 10-ის ნახევარზე არის იურიდიული კომიტეტის სხდომა და მიჭირს, მაგრამ უნდა ვთხოვო ადამიანებს, ვინც გვისმენს და მოგვისმენს, რომ მოდით პარლამენტთან, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ შიგნით ვიბრძოლებთ და მე მგონი ვაჩვენეთ იმ დღეს, რომ ბრძოლა შეგვიძლია და არ დავიხებთ უკან, მაგრამ ამ ბრძოლას მარტო დეპუტატები ვერ მოვიგებთ. ეს ყველა საბრძოლია და დიახ, მათ ძალიან ეშინიათ ხალხის მობილიზების და ძალიან მინდა გთხოვოთ, მოდით პარლამენტთან. მშვიდობიანი, მაგრამ მუდმივი, მიზანმიმართული, გონიერი პროტესტი, ეს არის ის, რაც ხელისუფლებას უკან დაახევინებს. ეს არ არის ერთდღიანი ბრძოლა, ეს არ არის არც ერთკვირიანი ბრძოლა, ეს არის დიდი ბრძოლა, მაგრამ ამ დიდი ბრძოლის კონკრეტული მონაკვეთი არის, რომ ჩვენ ახლა როგორმე უნდა შევძლებ, რომ ეს კანონი ჩავარდეს და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზაგასაყარი, იმიტომ რომ ამის შემდეგ ის ბრძოლაც კი, რომლის შესაძლებლობა დღეს არის, ძალიან მძიმე ბრძოლა, მაგრამ შესაძლებლობა ბრძოლის არის, ამ კანონის მიღების შემთხვევაში ბრძოლის შესაძლებლობაც ამოიკეტება. ამიტომ ეხლა უნდა დავდგეთ ყველამ საკუთარ თავს, უნდა საკუთარ შესაძლებლობებზე მეტი შესაძლებლობა ვიპოვოთ საკუთარ თავში და ეს ბრძოლა უნდა მოვიდეს.